Принципшрецац მე ვსვამდი კითხვა ჯგუფებზე ვიკითხე, მაგრამ აი საბოლოო გადაწყვეტილებებს ასეც იღებს, ვინც ვიცით პარტიაში ხომ ბიძინა ივანიშვილი. შეიძლება რომ მისი მხრიდან თქვენ მიმართ იყოს რაღაცა ისეთი ტიპის გამაღიზიანებელი ფაქტორები, რომ ეს საკითხი მისთვის დღის წესრიგში დადგეს. ამის საფუძველი ჩვენ ხო ფლობთ სიტუაციას პარტიის შიგნით, ვიცით რა ურთიერთობებია, რა არის, როგორ არის. ამის საფუძველი ხო თეორიულად ყველაფერზე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ არანაირი კონკრეტული და პრაქტიკული საფუძველი ამისათვის არ არსებობს. კიდევ ერთხელ იქ იყო საუბარი ხან ყობახიძის გუნდი, კალაძის გუნდი, თალაკვაძის გუნდი და ამ შემდეგ არის ერთი გუნდი, ეს არის ქართული ოცნების გუნდი და მას ხავს კონკრეტული ლიდერი, ეს არის პარტიის თავმჯდომარე, პარტიის დამფუძნებელი ბატონი ბიძინა ივანიშვილი. შესაბამისად იქ გუნდებზე საუბარი არის პრინციპში მხოლოდ სპეკულაციები. აი პარტიის თავმჯდომარე თუ თქვა, მე მაინც ამას ვარკვევ, რომ პარლამენტში სიტუაცია გადასალაგებელია, რაც იქნება ძალიან რთული მოსასმენი პარლამენტის თავმჯდომარისთვის. თქვენ შეიძლება რომ ამ საუბარში შეყვეთ და მან წაგიყვანოთ თავის გზაზე. ვიღაცები არ მომწონს თქვა, შეიძლება თქვა, ჩვენ გვინახავს მისი ასეთ დამოკიდებულება და ახლაც როდესაც გამოვიდა და თავისი ხედვები გაგვაცნო, იქ ძალიან მყარად არის კონკრეტულ საკითხებში ჩამოყალიბებული. იცით თქვენ ზუსტად, რომ პარლამენტთან დაკავშირებით მას არა აქვს ასეთი მკვეთრი ხისტი შეფასებები? მთავარი რაც არის დამახასიათებელი ბიძინა ივანიშვილისთვის არის ის, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება მისი მხრიდან მიიღება ძალიან ფართო მშობლების საფუძველზე. უამრავი შემთხვევა ყოფილა წარსულში, როდესაც ჩვენ ერთი წერტილიდან აგვიწყია მშელობა და მეორე წერტილზე დაგვიმთავრებია. ეს არის გუნდური პროცესი, რომელიც არ იმართება პარტიაში, პოლიტსაბჭოში, უმრავლესობაში და ამ პროცესის საუკეთესო წარმართველი არის სწორედ ბიძინა ივანიშვილი. დღეს არანაირი საფუძველი იმის თქმის, რომ შეიძლება რაღაც რადიკალურად გადალაგდეს პარლამენტში, არ არსებობს. იყო გარკვეული სირთულეები უმრავლესობის შიგნით კონკრეტული დეპუტატების დონეზე და როგორც კი ბატონი ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა პარტიულ ცხოვრებაში, როდესაც ის დაუბრუნდა პოლიტიკურ ცხოვრებას, ისერად ეს პრობლემები მოგვარდა და დაგვრჩა ერთი კონკრეტული ექსცესი ერთი დეპუტატის სახით და ამ შემთხვევაშიც მიღებული იქნა სამწუხაროდ აუცილებელი საჩვენებელი. საჩვენებელი არ ვიტყოდი, არ ჭირდებათ ჩვენს წევრებს, უმრავლესობის წევრებს არანაირი საჩვენებელი ზომები, თუმცა იქ უკვე რაღაცა გაუსაზლის მდგომარეობას მიაღწია იმ გამონათქვამებმა, რომლებსაც ჩვენ ვისმენდით, იყო არაეთიკური, ყოველგვარი ეთიკის და მორალის სტანდარტები იყო დარღვეული, იქ იყო გარკვეული სპეკულაციები ამაზეც, რომ თითქოს კრიტიკის გულისთვის იქნა ეს ზომები მიღებული, კრიტიკას ვერ დაუძახებ თანაგუნდელების შეურაცხყოფას, ხო ბუნებრივია, აქ ყველაფერი დღესავით ნათელი იყო. თუმცა როდესაც გუნდი უჩივის იმას, რომ ირაკლი კობახიძე ჩვენთან კომუნიკაციაში არ არის, რომ მას აქვს რამდენიმე დეპუტატთან ურთიერთობა და ჩვენ არ ვართ ჩართული საპარლამენტო პროცესში, რომ ის არ გვაღიარებს, რომ ის ზემოდან გვიყურებს, ასეთი განცდები მომისმენია მე პირეთ საუბრებისასაც. იყო რამდენიმე დეპუტატი, რომელიც ამაზე საუბრობდა. პრობლემას ვერ ხედავთ, აი თვით კრიტიკულობის თვალსაზრისით, როდესაც თქვენ აფასებთ ხოლმე, ძალიან რთულია მოისმინო ესეთი ფრაზები, რასაც ამბობენ ხოლმე ვთქვათ და აღარ გავიმეორებ ხო ვთქვათ იქ თქვენს დამოკიდებულებებს პოზიციონირებას აფასებენ სხვადასხვანაირად, მაგრამ მაინტერესებს თვითკრიტიკული რამდენად ხართ აი ამ პროცესში. მოგახსენებთ, აი როგორ უნდა წარიმართოს ხო ზოგადად პროცესები? ბუნებრივია ერთი დოზით 116-ვე დეპუტატთან უმრავლესობას გულისხმობ ამ შემთხვევაში ვერ ექნება ვერც კომუნიკაცია, ვერც ურთიერთობა. პარლამენტის თავმჯდომარეს არის კონკრეტული ფორმალური ასე ვთქვათ სტრუქტურები, რომელთა საფუძველზეც ხორციელდება მართვა პარლამენტის შიგნით. ეს არის რა თქმა უნდა სპიკერატი, ეს არის ეგრეთ წოდებული ბიუროს შემადგენლობა, ეს არის შემდეგ უკვე უმრავლესობა. ჩვენ ვიყენებდით აქტიურად, მაქსიმუმად აქტიურად თითოეულ ამ ფორმატს. ეს იქნებოდა ვიცესპიკერებთან ურთიერთობა, იქნებოდა კომიტეტების და ფრაქციების ხელმძღვანელებთან ურთიერთობა, თუ ზოგადად უმრავლესობის ფორმატში შეხვედრები. ამის დეფიციტი რეალურად პარლამენტში არ არსებობდა და რაც შეეხება ინდივიდუალურ კომუნიკაციას საჩვენებიდან გამომდინარე, ნებისმიერ დროს ნებისმიერ დეპუტატს ჰქონდა იმის საშუალება, რომ პირადად ჩემთან ან რომელიმე სხვა ლიდერთან ქონოდა კომუნიკაცია. ამის პრობლემა რეალურად არ არსებობდა, ქონდა სხვა სარჩული და საფუძველი იმ პრობლემურ, ასე ვთქვათ, ტენდენციებს, რომელიც იყო გარკვეული წინააღმდეგობები გუნდის შიგნით და ეს წინააღმდეგობები იყო მათ კონკრეტული, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობის ერთ-ერთი მიზეზი საჯაროც გახდა ჩემი კონკრეტული განცხადების საფუძველზე, ხო, მაგალითად შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, მიწის საკითხებთან დაკავშირებით იყო ასთა სხვადასხვაობა კონკრეტულად პარლამენტსა და ფარობას შორის. საკონსტიტუციო რეფორმის დროს იყო წინააღმდეგობები და სხვა პროცესებშიც იყო წინააღმდეგობები. ჩვენ მაქსიმალურად ცდილობდით
parlamentis rolis gatsliirebas, rasats garkveuli, as tvkat sheshpoteba moqobota kholme da amis ertkvari anarekli iqo is protsesebi, romelis arimarteboda umravlesobis shemit. Da bolomde bunebrivia ver gaxsni am protsesebs gamomdinare kida rom es aris arsebita chveni shetasamzarulo, tuntsa minichnebebis sakhe chemitsliya gitkhrat daakhlobit ra protsesebi tsarimarteboda. Chven tvis tavari ra aris gundis ertianoba, chven tvis tavaria parlamentis rolis gatsliireba da printsipebidan gamomdinare vi moqmedebt bunebrivia. Ახალგაზრდა პარლამენტის თავმჯდომარის შეცდომების აღნიშვნა ამ პროცესში რამდენ შეგიძლიათ თქვენ? ხშირად ბევრი ამბობს თქვენი გუნდის წევრი, რომ თქვენ კიდე ერთხელ გამიმერეთ. რაღაცა ბავშვა მაინც ვერ ახერხებთ ისეთი დოზით კომუნიკაციას, ისეთი დოზით მოსმენას. მე არ ვიცი, მე შემიძლია სათითაოდ მოვისმინო კონკრეტული, ასე ვთქვათ, კრიტიკული შენიშნები და იმასთან დაკავშირებით მიშულოთ, მაგრამ იყო კონკრეტული დეპუტატების ხრიდან გაჟღერებული ზოგადი ასე ვთქვათ ფრაზები და მე არ ვიცი ამ ზოგადი ფრაზების უკან რა იდგა. ხო, ანუ ამაზე შეიძლება თითოეულ დეპუტატთა მშველობა, მაგრამ რაც შეეხება ზოგად ვითარებას, რომელიც არის გუნდში, ჩვენ გვქონდა სხვადასხვა ფორმატი შექმნილი, სადაც განიხილება და საკითხები დაწყებული. აი ბატონო ირაკლი, ვიდრე ჩვენ ბევრი კითხვა დამრჩა. გასაგებია კი ბატონო, ასგედი ფოფხაძის და ჭიჭინაძის ფრაგმენტი.